მოგესალმებით ძვირფასო თანამეგობრებო. ეთერშია გაიცემა ალუბლის ქუჩა, მე კი მის წამყვანი ანა ავსკი გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გაზრების სტუმარი გახლავთ წითელი ჯვრის პრეზიდენტი ქალბატონი ნათია ლოლაძე. მოგესალმები ნათია. დიდი მადლობა მოგზაურობისათვის. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ნათია, თავდაპირველად უნდა გესაუბრო შენი ბავშვობის შესახებ. როგორი ბავშვი ვიყავი, რა გიყვარდა ყველაზე მეტად, იმიტომ რომ ჩვენი გაზრება სწორედ ამ თემას შეეხება. მოგვიყავით თუ შეიძლება. როგორი ბავშვი ვიყავი? დამჯერი. Тан амотрова ალბათ ცოტა ჯიუტიც. Да, ведь როგორც ნებისმიერი ბავშვი ალბათ ცალკობდი კიდევაც და თან ბუჯერებდი. Натя, ბებია და ბაბუოსთან გატარებულ დროს როგორ გაიხსენებდი? ალბათ ყველაზე სასიამოვნო და ყველაზე კარგი მოგონებები არის მათთან გატარებული პერიოდი, კი, იმიტომ რომ მე საზღვარგარეთ მოსკოვში ვცხოვრობდი და ზაფხულობით მათთან ჩამოვდიოდი. Да, а мы с велодебуди მთელი მთელი წელი ველოდებოდი რომ დამდგარიყო ივნისი და ჩავსულიყო ჩავსულიყავი საქართველოში და მენახებები ერთად. სკოლის პერიოდი როგორი იყო თქვენ ცხოვრებაში? მე ვიცი რომ თქვენ საქართველოში ანუ საზღვარგარეთ ცხოვრობდით და სწორედ საზღვარგარეთ განაგრძეთ. მე მოგვიყავით ამ ყველაფრის შესახებ თუ შეიძლება. Ну, момиця ის რომ მშობლები გადავიდნენ რუსეთში საცხოვრებლად, კერძოდ მოსკოვში, მეც ასევე შევედი მოსკოვის სკოლაში. Იყო გაძლიერებული სპეცსკოლა, ინგლისური ენის და ფრანგული ენა ნები და მე 10 კლასამდე ვსწავლობდი, მოსკოვში. მე რაღაც პერიოდი მანამდე წავედი ინგლისში, კოლეჯში ჩავაბარე იქ. რაღაც პერიოდი ვისწავლე და მე მომიწა საქართველოში გადმოსვლა. დიახ. ასევე რაღაც გარკვეული პერიოდით, დიახ. მე უკვე უნივერსიტეტის პერიოდში უკვე ინგლისში გავაგრძელა ისე ვსწავლა. ინგლისის ცხოვრების შესახებ მოგვიყავით, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა, როცა ინგლისის ცხოვრების, ну, აქ რო გადმოვედი და რაღაც მივხვდი უკვე, რომ მინდოდა სწავლა გამაგრძელებინა საზღვარგარეთ, კოლეჯში შევედი ინგლისში. ერთი წელი ის მოსამზადებელ კოლეჯში ვიყავი და მე უკვე ჩავირიცხე უნივერსიტეტში, ეკონომიკის ფაკულტეტზე. აქტიური სტუდენტობა მქონდა, მინდა გითხრათ. აქტიურად ვიყავი. აქტიური ხარ, იმიტომ რომ საკმაოდ პატარა ხარ ასაკით და უკვე ამდენს მიაღწია და წითელი ჯვრის პრეზიდენტობა ძალიან პასუხისმგებლიანი საქმე არის. ანათია, მე მინდა მოგვიყვე თუ ანუ ჩანაწერებს თუ აკეთებდი ხოლმე, ანუ ამდენ ქვეყანაში ხარ ხან ამყოფ შენ და შეიძლება რაღაც პატარა ჩანაწერები დღიური სა. კი, ანუ დღიური ან მეგობრობის ან თუმდაც ეს რა ნახე რაც. აი მეგობრობის დღიური არა, მაგრამ ჩანაწერები კი პირადი ჩანაწერები იყო, უფრო როდესაც ინგლისში ვცხოვრობდი, იმიტომ რომ ის რაღაც ძალიან დიდი გამოცდილება და ამის ჩაწერა მქონდა ხდებოდა და იმის მე რაღაც დამწერი. ეხლა არა, სამწუხაროდ არა. ან საინტერესოა რაღაც და ხედავ ხოლმე. მაგრამ ნამდვილად რამდენიმე წლის წინ რაღაც ისე მომხდა შემთხვევით და რამდენიმე გვერდი ამომიკითხა და ნამდვილადაც ძალიან საინტერესო იყო. ოკეი. ტრადიციების შესახებ შეგვიძლია მოყვა ანუ თქვენი ოჯახი ტრადიციებს როგორ მიყვება, საყვარელი კერძები რა არის თქვენს ქართულ ტრადიციულ კერძებიდან? იქიდან გამომდინარე რომ მოსკოვში ვცხოვრობდი, სულ გვენატრებოდა რა თქმა უნდა ქართული და დედას უცდილობდა რომ ქართული კერძები მომზადებინა ჩვენთვის და ამიტომ ტრადიცია იყო რა თქმა უნდა რომ საახალწოს უფრო უნდა ყოფილიყო მარტო ქართული კერძები, გოზინაყი, ხაჭაპური და ასე შემდეგ საცივი რა თქმა უნდა და ჩემთვისაც ეს რაღაც ახალი წელი როგორც ყველასთვის რა თქმა უნდა ძალიან დიდი მოლოდინით ინგლისში მარტო რომ ცხოვრობდი, ანუ რამდენად ახერხებდი? ინგლისში როდესაც კოლეჯში ვსწავლობდი, იქ ნუ იყო ჩვენთვის ამზადებდი, იმიტომ რომ უფრო პატარა ასაკში ვიყავით და მე უკვე როდესაც უნივერსიტეტში სამწუხაროდ ძალიან იშვიათად ქონდა იმის დრო რომ ეს კერძები მომემზადებინა, იმიტომ რომ ისეთი რეჟიმი გქონდა სწავლა, ეს იყო მუდმივი ლექციებიდან გამოდიოდი და შევიდოდი პირდაპირ ბიბლიოთეკაში და ნუ მუდმივ ისეთ რეჟიმში ვიყავი, თან ძალიან აქტიურად ვიყავი უნივერსიტეტის ცხოვრებაში ჩართული, იქ ორი სტუდენტური კავშირის ხელმძღვანელი გავხდი, სამივე წელი ვიყავი ეს ლიდერი ასე რომ ვთქვა, გავხდი პრეზიდენტი ეკონომიკური საზოგადოების ჩემი უნივერსიტეტის და ანუ იქაც ძალიან აქტიურად ცხოვრობდი და აქედან გამომდინარე დრო ნამდვილად არ მქონდა რომ ძალიან იშვიათად თუ შეიძლება რაღაც ქართული კერძი მომემზადებინა სამწუხაროდ.
თქვენ ახსენეთ რომ არ მქონდა ახლა ანუ თავის პოზიციას როგორ რა საშუალებას მიმართავთ ხოლმე რომ დასვენებით რომ ხერხებს ან რაღაც მეგობრებთან გართულა თუნდაც ყველაზე ალბათ ესეთი დრო ვცდილობ როდესაც დრო მაქვს მეგობრებს შევხვდეთ და ყველაზე სასიამოვნო დასვენება არის ის წუთები გატარებული მეგობრებთან ერთად და ვცდილობ როგორც კი რაღაც ცოტა დრო გამომიჯდება მათ შევხვდეთ მე მაინტერესებს საყვარელი ადგილი სადგავთ სადაც ისვენებთ ხოლმე ანუ სიტყვაზე თუნდაც არასაკმა საქართველოს ფარგლებს გარეთ ასე სხვადასხვა ქვეყნები თუ არის რომელიც გინდათ მოინახოთ და ასე შემდეგ საერთოდ საქმიანობიდან გამომდინარე ძალიან ხშირად მიწევს მოგზაურობა იმიტომ რომ სულ რაღაც კონფერენციებზე ვარ და რაღაც შეხვედრებზე ვარ აქედან გამომდინარე სულ მოგზაურობაში ვარ ამიტომ ჩემი საყვარელი ადგილი სახშია წიგნით ხელში ეგ არის ყველაზე საყვარელი ადგილი ნაცია წითელი ჯვრის შესახებ ახლა მინდა მოგვიყვე საქართველოს 1918 წლიდან არის წითელი ჯვარი და უკვე 95 წლის ხდება 8 სექტემბერს დიახ თავდაპირველად ანუ თქვენამდე იყო გალბატონი ნანა თქვენი დედა თქვენი იყო წითელი ჯვრის პრეზიდენტი მოგვიყვებით თვითონ ზოგადად სოფლიოში ანუ წითელი ჯვრის შესახებ სოფლიოში რა ხდება ანუ ამ მხრივ და საქართველოსიც ანუ რას რობიც რა ხმარებით გაჭრობულ ხალხს აი მოგვიყვებით ამ ყოველფერს შესახებ ანუ წითელი ჯვრის საქმეა ჩვენ ესე იგი ჩვენი ეროვნული საზოგადოება არის წითელი ჯვრის და წითელი ნახევარმთვარის საერთაშორისო ფედერაციის ნაწილი, ანუ ერთ-ერთი წევრი. სულ არის ფედერაციაში 198 წევრი ქვეყანა, მათ შორის საქართველოც. ჩვენ ვართ ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელიც არის უშუალოდ კანონშემოწერია მთავრობის დამხმარე ორგანიზაცია ჰუმანიტარულ საკითხებში. ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით ვმუშაობთ. თქვენ ახსენეთ, რომ ვართ, რა თქმა უნდა, ჰუმანიტარული საკითხი, მაგრამ სხვადასხვა კუთხე არის. არის პირველი დახმარება, ეს არის აივშიც ის დაავადებული ხალხისთვის რაღაც დახმარების გაწევა, ეს კატასტროფებისთვის მზადყოფნა და რეაგირება. ჩვენ ძალიან დიდი პირველი რეაგირების ჯგუფები ყავს საქართველოს მასშტაბით და ტრენინგებული. ასევე სხვადასხვა რა თქმა უნდა ჰუმანიტარული საქმიანობა და ჰუმანიტარული ცეთ რაღაც გაჭირვებულ გაჭირვებაში მყოფ ხალხსაც ვცდილობთ რომ რამინაირად დავეხმაროთ. 20 მეტი პროექტი მიმდინარეობს საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოებაში და როგორც თქვი აი სხვადასხვა ის აღნიშნული რაც ჩამოთვალე ყველაფერს ვცდილობთ რომ მოვიცხოთ. უშუალოდ პირველ მოქვეყნებთან გაქვთ უფრო ხშირი ურთიერთობა და კავშირი. იქიდან გამომდინარე, მაგალითად, ხა ჩვენთან ამჟამად უფრო ყველაზე ისეთი მჭიდრო ურთიერთობა ხდება ავსტრიის წითელ ჯვართან და დანიის წითელ ჯვართან. მათთან ერთად არის დიახ პროექტები, აი ეს კატასტროფებისთვის მზადყოფნა, კლიმატური ცვლილებებთან დაკავშირებით დღეს ჰქონდა ზუსტად პრეზენტაცია ახალი პროექტის ეს ავსტრიის წითელ ჯვართან და ნუ სხვა, რა თქმა უნდა, როდესაც მაგალითად ხდება ისეთი რამ რო ქვეყანაში ხდება რაღაც კატასტროფა, მაშინ ჩვენ 197-ვე ქვეყანას უკავშირდებით და ვთხოვთ რაღაც სახის დახმარებას 197-ვე მზად არის დაგეხმაროს. მაგრამ როდესაც მშვიდობიანი პერიოდია და როდესაც ესეთი პროექტების განხორციელება ხდება, ნუ იქ უკვე მემორანდუმიდან გამომდინარე ვითომ. ნაცია, წესრიგი ჯვრის სამ სხვადასხვა ქვეყნებში, ამ 198 ქვეყნიდან საქართველოს ფარგლებს გარეთ ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი არის გაწევრიანებული და საქველმოქმედო აქციებშიც ერთო, მაგალითად ანჯელინა ჯოლი და სხვა. საქართველოში ანუ არის ვინმე კარგი ცნობილი სახე, რომელიც წითელ ჯვარში არის გაწევრიანებული. საერთოდ საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოებას 15000 მოხალისე ყავს და თქვენს მათ შორის მეც სულ ახლა ხანს გავხდი და მათ შორის თქვენ ყველას მოუწოდებ რომ გახდეს წითელი ჯვრის მოხალისე, რადგან მართლა ძალიან კარგ საქმიანობას ეწევა ეს ორგანიზაცია დამიჯერეთ. თვითონ წითელი ჯვრის საქმიანობა ვერ იქნებოდა მოხალისეების გარეშე, რადგან ისინი არიან უშუალოდ ის ისინი ვინც ახორციელებენ ამ პროექტებს და არიან ჩართულები აქტიურად. რაც შეეხება საქართველოსში უფრო რაღაც მე მგონი ეხლა წამოვიდა ტენდენცია და ალბათ ვიხილავთ უახლოეს მომავალში უფრო საქართველოს ცნობილ რა თქმა უნდა და მოუწოდებთ რა თქმა უნდა მათაც. და ამაზე კარგი ორგანიზაციაში არ მგონია მოუწიათ ყოფნა, იმიტომ რომ ხელმოქმედება რა თქმა უნდა პირველია.
Натя, а хондали сакмиона банус самол кейк мебит сай друше сакмшегиня, как бы то. Раткмо да, рокурц в ткви чуем федерациис цаюриварт, федерация мурета шуиц ощущение ваше ше шетвала стратегия бе, да ше имушала стратегия оци оци, а ну рета соци целесту срам да икос ра стратегия на имушала соци телма джорма зоката тим соплиош. Раткмо да чуем ся себе сакрштолсту тел друше зоката ебан, а мы стратегия здак на Шевим шоу, че не отцы, я не самок медок гигма. Эс и сюда и собраться, конечно, это социальный термин. Чуем гуаку, что тормети социальный центр, вся картола с масштабит. Три социальный центр, ханда смута. А сегодня катастрофа в истории смзат опна реагирова. Чуем арт сам с эрону гигмаши, эртетинацель, а ну эрону реагирова с гигмаши. А мы там катастрофа в истории смзат опна, чуем залендит куратка басванчат. А сегодня первое дахмарева. Туберкулезе, айвшице. А ну если школа проект обирать, чуем разве чуем муша обтерать к маундам, гигмина гаумдинер, да чуем сам кометой сотцлен гигмина гаумдин, чуем гавокзалет там за муша. Ну, вот, я хотела бы подойти, я ром, как когда вы его фильм, если ты лишь руше сахар, ром, я не знаю, если ты лишь его джаме бина, тура гаука, тебе я отгану, а потом за то, что ты хотела сахар, то лучше, если ты лишь своим бина, тарихи, я нам дуат. Натя, я хотела бы начать вникать с вами комбинации с камерой, она. Ну, а жена скучала, ты че нахал газер, депс, а ты че обойти, я же могу сказать, что мы сюда отсюда гаут валицина. А ты так вообще любишь, ты чего? А ну, сога, да, че нахал газер, депс, а ну, ты там медит, дроцик, задаут, мы нахал газер. Ну, албат ким, да. А еще, че не схоробь на гамом динаре, а че вас мисса не тумнат? Мы пикроб, Рагат олазит эти срочавы, ты мне гетрот, че мне гамом динаре, мы скоши, и косу, и сетим конда, чем тобесть школьный период москошира, трогать это авласит мы будем, да, родиться чай это английский, махсус сертифицировать лектор, мы откроем, ал просто из монахет тро, а ну когда троис когда нацелим, а сторат махтес троис когда нацелим, а если же мы говорим олазе аудислебель да, а хал газдубсат урчок, дру сторат когда нацелим, дру календи ди трогам он, авласит из, маграм дает он, а себе карто без тус. Ну что я тут помню, да, я тут помню, да, сам мы Сура предконда, только что Элема кораблевод, когда он дает чуяние, что он играет. Сакартолоши, цитай Джурис президент и Натия Лоладзе. Мы сейчас с тобой говорили на ирад, цитал Джорс Куэрчи, да, удгад, ган медсуарт куэним организации с Эври. Да, сейчас с тобой говорили, сиях лирадски мухта, цитал Джоршим, гавар цол, да, карту созвал гадов, супра мети, да, мети, шел талазот, да, мети информация, мы ее обмивать, да, цитай Джурис Шезахев. Сейчас стали мы урабливать, когда урабить кайцы на аву близку час, мы кем-то знакомы, я не арский гахлавать. С кем-то побить, мы волшебно, что он